ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის ფარგლებშიც ზუსტად მიმართული იყო რესურსები და ყურადღება იქეთ, სადაც გვაქვს პრობლემები. დაწყებითი განათლების ნაწილში ეს იყო კითხვითი უნარების განვითარებისთვის, მათემატიკური უნარჩვევების განვითარებისთვის, ასევე მშობლების ჩართულობა საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, პროცესში და ამის ფარგლებში შეიქმნა ძალიან ბევრი და საინტერესო საგანმანათლებლო რესურსი, რაც ძალიან საჭიროა დღევანდელი საგანმანათლებლო სისტემისთვის და რის ნაკლებობასაც რეალურად განვიცდით. ამიტომ ასეთი პროგრამები არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი ეტაპი დამთავრდა პროგრამის და მიმდინარეობს პროგრამის შეფასება უკვე დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ. მეორე, ასე ვთქვათ, ტალღა რომ დაიწყება უკვე 500 სკოლა ჩაერთვება და ეს უკვე ძალიან კარგია. კონცენტრირება იქნება გაკეთებული ეთნიკური უმცირესობების, ასე ვთქვათ, სკოლების, ასე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები სწავლობენ, არაქართულენოვანი სკოლები, რაც ვფიქრობ კიდევ უფრო დაეხმარება პედაგოგებსაც და მოსწავლეებსაც, რომ სწავლის შედეგები გააუმჯობესონ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს პროექტი იყო სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება ეს მუშაობა და ასევე წარმატებული იქნება მომავალშიც. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია. USAID და ამერიკის მთავრობა დიდი ხანია თანამშრომლობენ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან. ჩვენ ვცდილობთ პედაგოგებს გადამზადებაში დავეხმაროთ, რათა მათ გამოიყენონ ესედენ საჭირო ახალი რესურსები და მასალები. დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ მასალების გაცნობას ეხება. ეს პროგრამა ასევე გათვლილია ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებზე. Materials that we've developed.